მოგიყვებოდი, ასე ქვია. მოგიყვებოდი, შეგაჩვევდი აპრილის ბგერებს და შენს თვალებში ჩემი თავი მინდა შევიტყო. მოგიყვებოდი რამდენ რამეს, ოღონდაც მერე დედას გაფიცებ, არაფერი არ შემეკითხო. მარტი მიზოგავს, აბდაუბ და ამით შერჩებით. როგორ მომწყინდა დღის და ღამის ნოტიო ფლირტი, მივდივარ ხო და ამ ქალაქში მხოლოდ შენ მრჩები და კიდევ მარტის ორიოდე ნაცნობი კვირტი. ჩაივლის გიჟი ტყუპისცალი ჩემი ქალაქის, თვალით მიარღვევს შეჩვეული წვიმის საფარდეს, შემამჩნევს მოვა ცუხ-ცუხით და ჩუმი ლაქლაქით ხურდას მთხოვს, რაც მაქვს სულ ჩავუყრი, ჯანი გავარდეს. ბრუნდები სახლში, სადაც მაინც არა გაქვს სახლი, აწყდები კედლებს და ეძებ და რას არც კი იცი. იპოვი სურათს დამტვრეულს და დროისგან დაღლილს. მერე სიჩუმის მოსასმენად ჯდები და იცლი, ქუჩის კუთხიდან ვეღარ მიცნეს აბეჩხარებმა, გავიღიმო თუ სევდას კოჭი უნდა ვუგორო. არ ვიცი რა ვქნა, მგონი არსად არ მეჩქარება, არ ვიცი ახლა დათვრებოდა კაცი უგონოდ. მახსოვს ბზარებში რამდენ რამეს ქარი ატებდა და აპრილამდე მარტის წვიმის სავსე ახოვარ. დღეს ისევ დამრჩა გულსაკიდი ჯვარი ხატებთან. თავისი ცრემლი არ ყოფნიდა თითქოს მაცხოვარს. მათხოვრის სახე წამიერად ჰგავდა ჯოკონდას, ცას შეჩვეული ოცნებების ხდება სამიწე. მოგიყვებოდი, იცი რამდენ რამეს, ოღონდაც არ შემეკითხო არაფერი, დედას გაფიცებ. შემოგევლეთ გულში.